ეთავის მეოთხე ლექს. Okay. Hare Krishna, дорогие преданные, мой смиренный поклонник. Om Namo Bhagavate Vasudevaya, Om Namo Bhagavate Vasudevaya, Om Namo Bhagavate Vasudevaya, Om Jnanati Mirandasya Ginanjana Shalakaya Chaksur Militanjana Takshmai Shri Gurave Namaha Shri Chaitanya Mano Bhistan Stapitan Yena Bhutale Swayrupa Kadamayanda Datti Swapadantikam Vanchakalpa Tarubhyascha Kripa Sindhubhya Evacha Pachitanam Pavanebhyo Vaishnavebhyo Namo Namaha Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Srivasa Gora Bhakta Vrinda Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare Shrimad-Bhagavatam ki jai. Сегодня мы считаем Shrimad-Bhagavatam, песни. Okay, better to speak in English, right? So today we are reading Shrimad-Bhagavatam, Canto 5, Chapter 16, Text 4, and still prose. Very long part of Bhagavatam prose. So Risir Uvacha Namai Mahajana Bhagavato Maya Guna Vibhutehe Kastam Manasa Vichasa Vajigantum Allah Vibhudaya Psati Purushas Tasmat Pradam Yenaiva Bu Goloka Visheshan Nama Rupanana Lakshana To Vyaksyamaha. Okay. Translation purported by His Divine Grace A.C. Bhaktivedanta Swami Prabhupada. Jai Prabhupada. Hare Krishna. ეს ლექსად არ არის, უпроსტად პროზა, შრიმად-ბჰაგავატამში დიდი ნაწილია ესე პროზითაც წარმოდგენილი და ეხლა თარგმანი და კომენტარი შრილა პრაბჰუპადასი. დიადმა შრი შუკადევა გოსვამიმ თქვა: ჩემო ძვირფასო მეფეო, ღმერთების უზენაესი პიროვნების მატერიალური ენერგია უსასრულოდაა გამფენილი. მატერიალური სამყარო შედგება ბუნების სამი გუნისაგან: სატვაგუნას, რაჯოგუნასა და ტამოგუნას. ვერც ერთი მოკვდავი იმდენი ხანიც რომ იცოცხლოს რამდენიც ბრაჰმამ ვერ შეძლებს ამ სამყაროს ბოლომდე აღწერას. მატერიალური სამყაროს ყველა მკვიდრი არასრულყოფილია და რამდენიც არ უნდა იფიქროს და ვარაუდები ააგოს ასეთმა ადამიანმა, იგი ვერ შეძლებს მატერიალური სამყაროს მოწყობის დაწვრილებით აღწერას. ო მეფეო, მე მაინც შევეცდები დაგიხასიათო სამყაროს მთავარი ადგილები, მაგალითად ფულგოლოკას, ფულოკას, გეტყვი მათ სახელებს, აღწერ მათ ფორმებსა და ზომებს, დაგისახელებთ მათ განმასხვავებელ ნიშნებს. კომენტარი. მატერიალური სამყარო ღმერთების უზენაესი პიროვნების ქმნილების მხოლოდ 1/4-ია, მაგრამ იგი უსასრულოა და არავის, მასაც კი, ვინც ბრაჰმასავით მილიონობით წელს ცოცხლობს, არ ძალუძს მის შესწავლა და სრულად აღწერა. თანამედროვე მეცნიერი ასტრონომები ცდილობენ კოსმოსის აგებულებისა და მისი ზომების აღწერას და ამტკიცებენ კიდეც, რომ ცაზე მოციმციფე თითოეული ვარსკვლავი დამოუკიდებელი მზეა, მაგრამ ბჰაგავად-გიტიდან ვიგებთ, რომ ვარსკვლავები ნაქშატრები თვარეს გვანან, რადგანაც ისინი მზის შუქს ირეკლავენ, ამიტომაც დამოუკიდებელი მანათობები არ არიან. როგორც უკვე ითქვა, ფულოკა სივრცის ის ნაწილია, რომლის იქითაც მზის სითბო და შუქი ვერ აღწევს. ამიტომ ბუნებრივია დავასკვნათ, რომ ეს სამყარო იქამდე ვრცელდება, სანამდეც ჩვენი თვალის წვდება მოციმციმე ვარსკვლავების ჩათვლით. შრილა შუკადევა გოსვამი აღიარებს, რომ შეუძლებელია ამ გიგანტური მატერიალური სამყაროს დაწვრილებითი აღწერა. მიუხედავად იმისა, მას მაინც უნდოდა ბოლომდე გადაეცა მეფისთვის მთელი ის ცოდნა, რაც მან პარამპარას მეშვეობით მიიღო წინამორბედებისაგან. აქედან დასკვნა, თუ ადამიანს არ ძალუძს გონებით გასწვეს ღმერთების უზენაესი პიროვნების მატერიალურ გამოვლინებათა სივრცეს, უდავოა, რომ იგი ვერც სულიერი სამყაროს სიდიდეს ჩასწვდება. ამას ადასტურებს ბრაჰმა სამჰიტაც. ადვაიტამ აჩაიუტამ ანაძიმ ანანტარუპამ ადამ პურანა პურუშამ ნავაიავანამ ჩა. ღმერთების უდენაესი პიროვნების გოვინდას გამოვლინებათა უსასრულობის გაზომვა არ ძალუძს არავის,
ბრაჰმას ავიცრულ ყოფილისაც კი, რომ აღარაფერი ვთქვათ, საცოდავ მეცნიერებზე, რომელთა გრძნობათა ორგანოები და კვლევისათვის საჭირო ხელსაწყოები არასრულ ყოფილია და რომლებიც ამ ერთი სამყაროს მოწყობის ახსნასაც ვერ ახერხებენ. ამიტომ სჯობს დავკმაყოფილდეთ იმ ცნობებით, რასაც ვედური წყაროებიდან გვაწვდიან შუკავედება გოსვამის მსგავსი ყველაზე სანდო ბრძენ სწავლულნი. Yes, I so finished. yes, so human beings have a natural tendency of trying to understand the world around them. ადამიანებს საერთოდ ესეთი ბუნებრივი ტენდენცია ახასიათებთ, რომ მათ გარშემო სამყაროს შეცნობა და გაგება სურთ. Actually, no, all living beings they have this tendency. ყველა ცოცხალ არსებას გააჩნია ამგვარი ტენდენცია. Like, for example, if you put a dog in a new place, he will start sniffing around and walking around, trying to understand, what is there, right? აი თქვენ სივრცეში ძაღლი რომ შემოიყვანოთ, ის დაიწყებს აქეთ-იქით სიარულს, დაყნოსვას. ფაქტიურად ეს მისი სივრცის გაცნობის მეთოდია. And for a human being, of course, this is even more natural. და ადამიანისთვის ეს კიდევ უფრო მეტად ბუნებრივია. An ant, for example. Ants, they're always walking around, exploring everything. მაგალითად, კიდე შეგვიძლია ჭანჭველებიც მოვიყვანოთ, ხომ? ისინი სულ მუდამ აქეთ-იქით დაიარებიან და ამგვარად ეცნობიან გარემოს. Well, you try to hide the sugar, but they always find it, right? They're very intelligent. ცდილობთ რომ დამალოთ მათგან შაქარი მაგალითად და ყოველთვის აგნებენ სადა გაქვთ ის დამალული, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანები არიან. Yeah, so everyone tries to understand, his surroundings according to his capacity. შესაბამისად, ყველა ცდილობს თავის გარემოს გაეცნოს შესაძლებლობების და მიუხედავად. And human beings, of course, are no different. და რა თქმა უნდა, ადამიანებიც არ გამოირჩევიან. But how normally we try to understand the universe? მაგრამ აქ კითხვა ისმის, როგორ ცდილობთ სამყაროს ჩაწვდომას? By using our senses, right? What we can see, what we can measure. ჩვენ ამას ჩვენი გრძნობათა ორგანოების მეშვეობით ვაკეთებთ, ხო? იმას რასაც დანახვა შეგვიძლია, გაზომვა შეგვიძლია. What we can understand, right, using our intelligence. და რისი გაგებაც შეგვიძლია ჩვენი გონების გამოყენებით. But that's a situation where we actually have something in common with these other living beings, with the animals and insects and so on. მაგრამ არსებობს სიტუაცია, როდესაც ჩვენ სხვა ცოცხალ არსებების მსგავსად ვიქცევით, იქნება ეს ჭიანჭველები თუ ძაღლები თუ ნებისმიერი სხვა. Our senses and intelligence, they are imperfect. ჩვენი ჭკუაგონება და ჩვენი გრძნობები არასრულ ყოფილია. Like they are better than others, right? Better than the senses of a dog or a cow or I don't know, ant. შეიძლება ისინი გარკვეულწილად უკეთესად იყოს მოწყობილი ვიდრე სხვა ცოცხალი არსებების, ძაღლების, ძროხების, ან იგივე ჭიანჭველებთან შედარებით. But still imperfect. We can't say that, I see everything, I hear everything, I understand everything. მაგრამ მაინც არასრულ ყოფილია, ხო? ჩვენ ვერ განვაცხადებთ, რომ აი მე ყველაფერს ხედავ, ყველაფერი მესმის, ყველაფრის გაგება შემიძლია. Yeah, some things I understand, but most things not, right? That's how it works. We accept that. და რა თქმა უნდა, რაღაცის გაგებაში გვეხმარება ჩვენი გრძნობები, მაგრამ უმეტესწილად ვერ გვეხმარება და ამასაც ვეგუებით და ვღებულობთ. So the same way an ant understands, the universe up to a certain extent, we also understand only up to a certain extent. მსგავსად ამისა, ჭიანჭველებსაც აქვთ უნარი შეიცნონ ეს სამყარო, მაგრამ გარკვეულ დონემდე, ზუსტად მასევე ჩვენც გარკვეულ დონემდე შეგვიძლია სამყაროში გარკვევა. Right? More than that, we don't understand. იმის იქით გაგება გვიჭირს. And then we have this, okay, if my senses and my intelligence are imperfect, how can I obtain perfect knowledge?
და თუ ჩემი ესე იგი გონება, ჩემი გრძნობები არასრულყოფილია, როგორ უნდა დავეუფლო სრულყოფილწოდნას? What is the hope? რისი იმედი შეიძლება მქონდეს? And then the Vedas answer that actually the only way to obtain perfect knowledge is to hear some knowledge that comes from outside the material universe. და ვედებში არის გარკვეული მითითება მოცემული ამ თემაზე. ჭეშმარიტების და სრულყოფილი ცოდნის დაუფლება შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის გარე სამყაროდან შემოვა. Because everyone here, everyone in the whole universe has the same problem: imperfect senses, imperfect intelligence. იმიტომ რომ ამ სამყაროში, მატერიალურ სამყაროზეა ლაპარაკი, ყველას ერთი და იგივე ნაკლი გაგვაჩნია, ყველას არასრულყოფილი გრძნობები და გონება გაგვაჩნია. And that's why the Vedas are called transcendental knowledge, because it comes from outside. და ზუსტად ამიტომაც ეწოდება ვედებს ტრანსცენდენტული ცოდნა, იმიტომ რომ ის გარედან შემოდის. It comes from outside the universe. It comes from another dimension, right? It comes from the spiritual plane. ანუ ჩვენი მატერიალური სამყაროს გარედან იგულისხმება, სულ სხვა დონიდან შემოდის სულიერი დონიდან ეს ცოდნა. And this knowledge is originally transmitted by Krishna. თავდაპირველად ამ ცოდნის გავრცელება კრიშნამ დაიწყო. Right? Krishna gives this knowledge first to Brahma, who is the engineer of the universe. პირველ რიგში მან ბრაჰმას გადასცა ეს ცოდნა, რომელიც არის ჩვენი სამყაროს შემქმნელი, ანუ ინჟინერი. And then from Brahma, the knowledge is gradually transmitted to other inhabitants of the universe. და ბრაჰმასგან მერე ეს ცოდნა ჩვენი სამყაროს სხვა მაცხოვრებლებზე გადაეცა. And then eventually this knowledge comes to us. საბოლოო ჯამში ეს ცოდნა ჩვენამდესაც აღწევს. And we may also transmit the same knowledge to other people. ჩვენც ზავგვით იგივე ცოდნის სხვა ხალხისთვის გადაცემა. And we may not be perfect, right? Actually, no, it's sure that we are not perfect, right? We just discussed that. რა თქმა უნდა, ჩვენც არ ვარ სრულყოფილები და ასავსებით ნათელია რომ არ ვართ ასეთები, ზუსტად ახლა ხანს ვისაუბრეთ ამაზე. But still, if we receive perfect knowledge and we repeat this perfect knowledge without change, still we can speak something that is perfect, even though we may not be perfect. მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ ამ სრულყოფილ ცოდნას და შეუცვლელად გადავსვენთ სხვას, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი არასრულყოფილობის მიუხედავად სრულყოფილი ცოდნის გადაცემაში მივიღოთ მონაწილეობა. Interesting, right? That's how the parampara system works. საინტერესოა რა, ზუსტად ასე მუშაობს პარამპარას სისტემა. That's how the Vedic system works. ასე მუშაობს ვედური სისტემა. And so now, on the next few chapters, after we finish this, actually this chapter starts. We start hearing this description of the universe that is described in the Shrimad-Bhagavatam. ამ ესე იგი თავში იწყება აღწერა სამყაროსი და შრიმად-ბჰაგავატამის ეს ნაწილია ამისთვის მიწვნილი. And the first thing that we notice when we study this description here is that it is very different from what we see when we look to the sky. და ამ ესე იგი ნაწილის კითხვისას პირველ რიგში იმას აღმოვაჩენთ, რომ აქ აღწერილი განმარტება სამყაროსეულის ძალიან განსხვავდება იმისგან, რასაც ჩვენი თვალით ვხედავთ. Actually, the only things that we can directly see when we look to the sky that are described here are the movements of the sun. ფაქტიურად ჩვენ პირდაპირ ისი დანახვა შეგვიძლია, როდესაც ზეცაში ვიყურებით, ეს არის მზის მოძრაობა. Right, the movements of the sun that creates day and night and also the 4 seasons. This is described here. ეს იგი მზის მოძრაობა ქმნის დღე-ღამის შეგრძნებას, აგრეთვე 4-ივე სეზონს და ეს აღწერილია აქ. And the orbits of the planets, Mars, Venus, and so on, this also we can observe when we look to the sky.
ჩვენ აგრეთვე შეგვიძლია სხვა პლანეტების, მაგალითად მარსის, ვენერას ორბიტებიც დავინახოთ ცაში ახედვის შემთხვევაში. And to a certain extent, there's Sisumara. Pardon? That is described, Sisumara is described on chapter 23. To a certain extent, we can see also this. Sisumara? Yeah, it's called Sisumara. It's here on the title of the chapter. Sisumara's დანახვაც შეგვიძლია გარკვეულ დონემდე, როგორც ეს აქ არის აღნიშნული. And the Sisumara corresponds to the Via Láctea, the galaxy that we can see, you know, this path on the sky that we can see when we look to the sky at night. Sesumara ემთხვევა, ესე იგი galaktikურ გზას, რომლის დანახვაც შეგვიძლია ჩვენ ღამით ცაში ახედვისას. But everything else we can't see at all. ამის გარდა სრულიად არაფერი აღარ არის ჩვენთვის ხილვადი. And then we tend to think that these things doesn't exist because I can't see. If I can't see, it doesn't exist. და მერე ვიწყებთ მსგავს აზროვნებას, ალბათ ესეთი რაღაცები არ არსებობს, რადგანაც ვერ ხედავ. ანუ დასკვნა ესეთია, თუ რაღაცას ვერ ხედავ, ესე იგი ის არ არსებობს. But if we stop and think, you know, so many things I can't see. მაგრამ რომ შევჩერდეთ და დავფიქრდეთ, ძალიან ბევრი რაღაცის დანახვა არ შეგვიძლია. Right? I can't see China, but you know, it would be ignorance to say that China doesn't exist because I can't see it from where I am. მაგალითად, აქედან არ შემიძლია ჩინეთის დანახვა და ალბათ სისულელე იქნება, რომ დავიწყო მტკიცება, რომ რადგან მე აქედან იმას ვერ ხედავ, ის არ არსებობს. Right? Presume that you don't have, you know, a passport, you have some problem with the law that you can't leave the country. So there is no way you can go there. And then you say that, oh, China doesn't exist, you know, because I can't see it. ნუ წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა პრობლემები გვაქვს კანონთან და პასპორტს ვერ ვიღებთ იმისთვის, რომ ვიმოგზაუროთ, ანუ ქვეყნიდან გასვლა არ შეგვიძლია და შესაბამისად რა დავასკვნათ, რომ უკავოთ ამ მიკროფონს включен. შესაბამისად ხომ ვერ დავასკვნით, რომ რადგანაც მე ვერ გავდივარ, ამიტომ ჩინეთი არ არსებობს. Yeah, so similarly, there are so many things here in the Shrimad-Bhagavatam, so many things of the universe that are described here in the Shrimad-Bhagavatam that we just can't see. და მსგავსად ამისა, შრიმად-ბჰაგავატამში აღწერილობა, სამყაროსეული აღწერილობა, რაც არის მოცემული, აქედან უმეტესობას ჩვენ ვერ ხედავთ. We can see directly, we can see using telescopes, we can see using, you know, space probes. There is just no way we can see it at all. ვერც ჩვენი პირდაპირ დანახვის მეთოდის საშუალებით, ვერც ტელესკოპების ან რაღაცა მემების თანამგზავრების გამოყენების ვერ დავინახავთ რაღაცეებს. მის მიღმაც არსებობს რაღაცეები. Right? So it's important to have this understanding that what we can see, what we can hear, what we can touch is not actually the best way to understand, you know, what is reality and what is not. ამიტომ ძალიან დაგვეხმარება იმის გაცნობიერება, რომ რასაც ჩვენ ვხედავთ, გვესმის ან შეხება შეგვიძლია, არ გადმოსცემს სრულყოფილად სამყაროს წყობას და მის მიღმაც არსებობს სხვა რაღაცეები. Because our senses are so imperfect. ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენი გრძნობები არასრულყოფილია. So from where comes this description of the universe that we have here in the Shrimad-Bhagavatam? მაშინ საიდან მომდინარეობს ეს აღწერილობა, აქ რომ გვეძლება შრიმად-ბჰაგავატამში სამყაროს მოწყობისა? It comes from higher beings, it comes from the demigods. ეს აღწერილობა უფრო ზემებისგან მოდის, ადამიანებისგან კი არა და ცოცხალი არსებებისგან, ანუ ნახევარღმერთები გვაძლევენ ამ ცოდნას. They have different sets of senses. Their senses are more powerful than our senses. მათ გრძნობები განსხვავებული აქვთ, ჩვენზე უფრო
ძლევამოსილი გრძნობების ფლობენ. So they can see further, they can see more things much more things than what we can see. They can see reality in a higher degree than what we can see. შესაბამისად, მათი ხედვის დიაპაზონი უფრო ფართეა ვიდრე ჩვენი. მათ უფრო მეტი რაღაცების დანახვა და შეგრძნება შეუძლიათ ჩვენთან შედარებით. And this description that we have here in the Shrimad-Bhagavatam is exactly how the universe looks from their perspective. და ეს განმარტება სამყაროსი, რაც შრიმად-ბჰაგავატამში არის გადმოცემული, ფაქტიურად მათეულ ხედვას წარმოადგენს. For example, for an ant, the universe is flat. მაგალითად, ჭიანჭველას რო ვკითხოთ, სამყარო ეს არის სიფრთხეა. Because the ant doesn't notice when she go up on the wall. For the ant, she's just going forward. She doesn't has this idea of 3 dimensions. She just goes forward and backward and to the sides maybe. იმიტომ რომ ჭიანჭველის შემთხვევაში სიმაღლესაც კი ვერ აღიქვამს. ის მისთვის მისი გზნობების შეგრძნებები იძლევა იმას, რომ აი ერთ სიფრთხეზე ერთ იმაზე მოძრაობს. Yes. So if we will try to explain to the ants that no, actually the universe is 3-dimensional, there are not just 2 dimensions, there are 3, და განზომილებებს ვერ აღიქვამენ და რომ დავიწყოთ ამის ახსნა ჭიანჭველებისთვის, რომ ორგანზომილებიანი კი არ არის ეს სამყარო, როგორც მათ გონიათ, არამედ სამგანზომილებიანი. The ant would have a very big difficulty understanding that. ძალიან გაუჭირდება ჭიანჭველას, რომ ამას ჩაწვდეს და მიხვდეს. Then there is another dimension that we also have access that the ants can't understand very well, that is time. კიდევ არის ერთი განზომილება, რომელიც ჩვენ ხელგვეწიფება, მაგრამ ჭიანჭველებს მისი აღქმის უნარი საერთოდ არ აქვთ, ეს არის დრო. Right, you speak to the ant, something that happened, 100 years in the past, the ant will also have trouble understanding that. თუ ჩვენ ჭიანჭველას დაუწყებთ მოყოლას იმის შესახებ, რაც 100 წლის წინ მოხდა, ამის გაგებაც ძალიან გაუჭირდება, ალბათ ვერც გაიგებს. Yes, so how we can understand these 4 dimensions? ანუ ისმის კითხვა ჩვენს როგორ ვგებულობთ ამ 4 განზომილებას. So imagine that you are going to visit your friend. We're going to meet him or her, visit his apartment. წარმოვიდგინოთ ახლა სიტუაცია, როდესაც მეგობართან გვინდა მისვლა მასთან სახლში. So he gives you an address, such and such street, such and such number. და გაძლევთ მისამართს, რომ აი ამ და ამ ქუჩაზე ესა და ეს ნომერია. Is this sufficient to meet your friend? საკმარისია ეს იმისთვის, რომ შეხვდეთ თქვენს მეგობარს? No, right? რა თქმა უნდა, არა. You also need the number of the apartment, right? Just not the number of the building is not sufficient. ამის გარდა აუცილებლად დაგჭირდებათ მისი ბინის ნომერიც იცოდეთ, იმიტომ რომ მარტო სახლის ნომერი არ არის საკმარისი. Right? So the street and the number gives you the coordinates in the 2-dimensional space, right? ესე იგი, მისამართის, ესე იგი, ქუჩისა და სახლის ნომერი, ქუჩის დასახელება და სახლის ნომერი გაძლევთ 2 განზომილებიან კოორდინატს მის ყოფნისა. You also need the coordinate in the 3-dimensional space. You need the number of the apartment, which floor it is, right? და მესამე, ესე იგი, განზომილების ქონაც აუცილებელია თქვენთვის იმისთვის, რომ მიაგნოთ და ეს არის, რომ თუ რომელ საფთულზე იმყოფება მისი ბინა. But this is also not sufficient. თუმცა ესეც არ არის საკმარისი. You need to know the time also. What time can we meet? Right? If you go there in the wrong time when he's working, it's not going to work also. გჭირდება ასევე ვიცოდეთ რა დროს შეიძლება მასთან ვისვლა, ხომ? თუ არასწორ დროს მივედით, როცა მაგალითად სამსახურში, არავინ არ დაგხვდება სახლში. Right? If you go to a different place, a different address, you see a different thing, right? We're not going to see his
apartment because it's not there, it's a different place. და შესაბამისად თუ სხვა მისამართზე მიხვედი, საერთოდ განსხვავებულ რაღაცებს დაინახავთ, ხო? მე არ იქნება იქ მისი ბინა განლაგებული და მეგობარსაც ვერ შეხვდებით იქ. იმიტომ რომ სხვა ადგილია. If you wait too much, maybe also you are not going to see your friend. Maybe in 50 years it's going to become a shopping mall instead of, an apartment building. So you go there and you are going to see something different also. და თუ ძალიან დიდი ხანი დააყოვნებთ ამ მისამართის გაგების შემდეგ, დაუშვათ 50 წელი და მერე მიხვალთ, შეიძლება ამ დროს მაშინაც აღარ დაგვდეთ თქვენი მეგობარი იქ და შეიძლება იმ ადგილას უკვე რაღაცა სავაჭრო ცენტრი იყოს. So demigods and other beings that are more advanced than human beings, they have access to more dimensions than we have. შესაბამისად, ესე იგი ნახევარ ღმერთებს და სხვა უფრო მაღალი რანგის, ჩვენზე უფრო მაღალი რანგის ცოცხალ არსებებს მათთვის ხელმისაწვდომია სხვა განზომილებებიც, უფრო მეტ განზომილებებზე გადიან ისინი. One extra dimension they have is the dimension that goes from gross matter to subtle matter. კიდევ ერთი განზომილება, რომლებსაც ისინი ფლობენ, ეს გახლავთ უხეში ნივთიერებები, უხეში საგნებიდან უფრო, ესე იგი, დახვეწილი ენერგიის მატარებელი საგნებამდე გასვლის, ანუ სულიერებამდე ასვლის. This is also a vertical dimension, just like going up in the building, right? Each floor you see different things, right? ესეც ვერტიკალურ განზომილებას წარმოადგენს, იმის მსგავსად, როგორც არის სართულები განლაგებული შენობაში. So similarly, when you go from gross matter to subtle matter, in the same place, you are going to see different things, just like, in an apartment, like going up in the building. და შესაბამისად, როდესაც უფრო უხეშიდან, უფრო ნატიფისკენ მიემართები, აი როგორც ერთი და იგივე შენობაში სხვადასხვა სართულზე, სხვადასხვა სცენა და ხედი გადაგეშლება. Yeah, so the Vedas describe 14 levels in this fifth dimension, this gross to subtle dimension. და ამ მეხუთე განზომილებაში, უხეშიდან ნატიფისკენ, ვედებში არის 14 დონე აღწერილი. And each level is subdivides into other levels, so it's like unlimited levels. შესაბამისად, თითოეული ეს დონე კიდე ქვედონეებად იყოფა და უსაზღვრო რაოდენობა ამ დონეების. As you go high, you see different things. As you go low, you also see different things. We are kind of in the middle. რაც უფრო მაღლა მიდიხართ, მით უფრო მეტი თვალსაჩინო გაქვთ, რაც უფრო დაბლა, განსხვავებულ რაღაცებს ხედავთ, რა თქმა უნდა, ამ დონეებზე და ჩვენ სადღაც შუაში ვიმყოფებით. So you see, it's just like an apartment building, right? You have different levels in the same building. Is one place, is one address, right? Is the same place in the horizontal dimension. But as you go up or down in the building, in the different floors, you see different people, you see different things, right? და ძალიან კარგი შედარება, ესე იგი, მაღალ სართულიან შენობასთან შედარება. ხო, ერთი და იგივე მისამართზე არსებობს ეს შენობა, მაგრამ აი მის სხვადასხვა სართულიდან სხვადასხვა ხედი იშლება და სხვადასხვა რაღაცის დაფიქსირება შეგიძლიათ, განსხვავებული. So similarly, as you go up or down in this extra dimension, this gross to subtle dimension, you also see different things in the same place. და შესაბამისად, როდესაც აი ამ დამატებით განზომილებაში, ანუ ესეთი ნატიფისკენ მიმავალ განზომილებაში გადავდივართ, მის სხვადასხვა დონეებზე სხვადასხვანაირი აღქმის უნარი გვაქვს და სხვადასხვა რაღაცების დანახვის უნარი გვეცდება. So, for example, the Vedas describe the moon as the planet of the demigod Chandra, Chandra Loka. ვედები მთვარეს აღწერენ როგორც ესე იგი
ნახევარღმერთ ჩანდრას სამყოფელს. It's like as a paradisiac place, beautiful gardens, beautiful men and women playing there, and so much opulence. და მისი სამყარო ფაქტიურად არის, ლამაზი ბაღებით, ძალიან ბევრი ლამაზი ხალხით, რომელიც ერთმანეთთან რაღაცა თამაშით არის გართული, მოკლედ აღწერილია ძალიან ბევრი რამ და ბევრი სიმდიდრეც გააჩნია. But if we go to the moon, or if we send some probe there to take photos, we don't see any of this, right? There is no beautiful women, no beautiful gardens, nothing, it's just dust. მაგრამ ჩვენ რომ თავად გავემგზავროთ მთვარეზე, ან რაღაცა ჩვენი თანამგზავრები გავგზავნოთ იქ ფოტოების გადასაღებად, ამგვარ რამეს საერთოდ ვერ დავინახავთ, ვერც ბაღებს დავინახავთ, ვერც ლამაზ ხალხს, უბრალოდ მტვერის დანახვის და აღქმის საშუალება გვექნება მხოლოდ. And that's how it looks really in our dimensions, just a pile of dust. შესაბამისად, ჩვენს განზომილებაში ზუსტად ესე გამოიყურება, ის არის რაღაცა ნაკრები რა ქვია. But if we go higher, if we go to the subtle dimensions, then we see differently. Then we see what the Vedas describe. We see the gardens, the people, and so on, in the same place. მაგრამ უფრო მაღალ, უფრო ნატიფ განზომილებაში რომ გადავიდეთ, ავმაღლდეთ იქამდე, ჩვენს დავიწყებთ იმის დანახვას, რაც ვედებში არის აღწერილი, ან ბაღებსაც დავინახავთ, იმ ლამაზ ხალხსაც დავინახავთ. Right? So the moon is simultaneously, for us looks a pile of dust, but for the demigods is a very beautiful place because they are higher in this gross to subtle dimension. და შესაბამისად მთვარე სხვადასხვა განზომილებაში სხვადასხვანაირად აღიქვება. ჩვენ განზომილების კუთხით როცა ვუყურებთ არის მტვრის რაღაცა გროვა და ნახევარღმერთებისთვის, რადგანაც ისინი უფრო ზედა განზომილებაში იმყოფებიან, ულამაზეს სამყაროს წარმოადგენს. So how high or low we are in this, in these levels, gross to subtle, depends on our consciousness. და აი ამ განზომილებების რა დონეზე ვიმყოფებით, ეს დამოკიდებულია ჩვენს ცნობიერებაზე. Yeah, so the demigods, they have a higher consciousness than us. As a consequence, they get bodies with more subtle senses, and they can have access to this subtle dimension that we don't. ნახევარღმერთებს ჩვენზე უფრო მაღალი ცნობიერება ახასიათებს, შესაბამისად ისინი სხვა ტიპის სხეულებს იღებენ, უფრო ნატიფი სხეულები ეძლევათ მათ და შესაბამისად მათი გრძნობათა ორგანოები უფრო ფართოს აღქმის საშუალებასაც აძლევთ. So that's actually one of the secrets for successful interplanetary traveling that is described in the Vedas. და ეს გახლავთ ერთ-ერთი საიდუმლოება საპლანეტათა შორისო მოგზაურობისა, რომელიც ვედებშია აღწერილი. Now, if we just built a spaceship and we just, embark there and try to go to the moon, to Mars, or wherever, we are just going to see dust everywhere. We are not going to see anything interesting anywhere in the universe. ჩვენ თუ მხოლოდ რაღაცა კოსმოსური ხომალდების აშენებით და შემდგომ მათი გამოყენებით ვარაუდობთ რაღაცის შეცნობას ამ სხვა პლანეტებზე, განსხვავებულს ვერაფერს ვერ დავინახავთ აი ამ მტვრის გარდა. It will be just, radiation and dust and, cold and heat and so on everywhere we go, anywhere we go in the universe. სადაც არ უნდა გავემგზავროთ ამ ჩვენი ხომალდებით, ყველგან დავინახავთ მტვერს, ან რადიაციას, სიცივეს, ან სიცხეს, მეტის აღქმის საშუალება არ გვექნება. The only way to really experience, these higher places that are described in the Vedas, these different planets, is to also elevate our consciousness. ერთადერთი გზა არსებობს იმისთვის, რომ ჩვენს შევძლოთ იმის დანახვა და შეგრძნება, რაც უფრო მაღალ განზომილებებში ხდება, გახლავთ ჩვენი ცნობიერების ამაღლება.
Yes, to just travel in the three-dimensional space is not sufficient to really visit other planets. და სამგანზომილებიან სამყაროში მოძრაობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ აი ამ სხვა პლანეტებს რეალურად ვეწვიოთ. The only way to do that is that we need to elevate our consciousness, and that's how the Vedas describe. The Vedas describe, this technology, right, to elevate our consciousness. ერთადერთი გზა, რომელიც აქამდე მიგვიყვანს და რაც ვედებში აღწერილი არის ზუსტად ცნობიერების ამაღლება. So there is this dimension, gross to subtle dimension. This dimension goes all the way to Brahmaloka. It stops there. ფაქტიურად არსებობს ეს განზომილებები, ანუ თავად განზომილება ყარიდან ნატიფისკენ მიმავალი ესე იგი ზეახსვლისა არსებობს მხოლოდ ბრაჰმა ლოკამდე. It doesn't allow you to go outside the universe. It stops there. It's the end. Let's stop. ფაქტიურად აი ეს არის მატერიალური სამყაროს საზღვარი და არ გეძლევათ საშუალება მის იქით გადაკვეთისა. And then there is another dimension. Yet another dimension. მის ზემოთ კი კიდევ ერთი განზომილება არსებობს. That is the spiritual dimension. და ეს გახლავთ სულიერი განზომილება. Right? It goes from material to spiritual. მიმართულება ესეთია მატერიალურიდან სულიერისკენ. And in this the way there are also different gradations. რა თქმა უნდა, იქაც თავისი ქვედანაყოფებია, გრადაცია იქაც არსებობს. More spiritual or less spiritual. უფრო მეტად სულიერი ან უფრო ნაკლებად სულიერი. And this spiritual dimension that allows us to go all the way up to Krishna Loka, right? Anywhere. აი ამ სულიერ განზომილებაში საშუალება უკვე გვეძლება იმისთვის, რომ ავმაღლდეთ კრიშნა ლოკამდესაც კი. Right? Outside the material universe. ეს ყველაფერი მატერიალური სამყაროს მიღმა ხდება. Yeah, so when we study this description of the universe that is given here in the Shrimad-Bhagavatam, it's very, very extremely important to understand these extra dimensions. და ჩვენ, როდესაც შევუდგებით შრიმად-ბჰაგავატამში მოთხრობილ ესე იგი წყობას ჩვენი სამყაროსი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ეს, რომ არსებობს აი ესეთი სხვადასხვა განზომილებები. Yeah, otherwise, we will not be able to understand anything, it's going to look just like absurd. სხვაგვარად ვერაფერსაც ვერ ჩავწვდებით, იმიტომ რომ ყველაფერი აბსურდულად მოგვეჩვენება. Okay, so okay, I will need to go in 3 minutes, but if there is any like short question, I can try to answer something. თუ შეგიძლიათ ამ 3 წუთში შემიძლია პასუხი გაგცეთ რაიმე მოკლე კითხვაზე. ოთო ხედავ ხელი აქ აწეული. Okay, yes. Hare Krishna, Hare Krishna, my obeisances. He's also paying his obeisances and thanking you for the class. That is so far understood. მაგდენი მივხვდიო, გავიგეო. გისმენთ თოთო. ანუ ჩემი კითხვა მომავალ შემდეგში რომ ანუ განზომილება განსხვავებს პლანეტის მდგომარეობას. The question concerns that this dimension somehow conditions the planet, yeah, but it is linked to this conditioning. Yes. ანუ აქედან გამომდინარე რაღაც განზომილებაში თუნდაც დედამიწა ჩვენ სადაც ვცხოვრობთ ამჟამად შეიძლება იყოს მკვდარი პლანეტაც, ან შეიძლება სხვა ორგანიზმებიც კი ცხოვრობდნენ და ასე შემდეგ, ხო? ანუ სხვადასხვა განზომილებაში შეიძლება მკვდარი იყოს ზოგ განზომილებაში დედამიწა, ზოგში კიდე მივხვდი ის კითხვაც გინდა, ხო? So does that really mean that this Earth planet can be perceived in a different
manner depending on in which dimension you are. So because in Exactly, certain exactly. Yes. dimension it Yes, might yes, I be a got it. dead Yes, planet. exactly. დიახ, Exactly. ზუსტად ესეა, როგორც თქვენი ძახით, For სხვადასხვანაირად example, in the Mahabharata, Indra is described as much bigger than it is in our dimension. It describes that it has, I think it's 50,000 yojanas, so that's 400,000 kilometers from north to south. მაგალითად მაჰაბჰარატაში ინდოეთის აღწერილობა არის და ის გაცილებით უფრო დიდი ზომისაა ვიდრე ჩვენ ვიცით ინდოეთი. In your dimension, 4000 კილომეტრის ისა აქვს ფართობი. In your dimension, it's like 3,500, something like that. No, it's not even miles, it's like kilometers, right? It's like 2,000 miles or something. და ანუ ჩვენ განზომილებაში, ჩვენი ახმად განზომილებაში ის სულაც 2000 კილომეტრზე ვრცელდება თუ რაღაცა იქ. Yeah. So the people who wrote this, they were not so dumb that they would mistake, 2,000 with 400,000. ანუ ადამიანებმა, ვინც ეს ჩაწერეს, აიმდენად უმეცრები არ იყვნენ, რომ შეშლოდათ 2000 400,000-თან, რომ არეოდათ ეს ციფრები. They were more intelligent than us. They could count better than we can, actually. ჩვენზე უფრო გონივრები იყვნენ და ჩვენზე უკეთესად შეეძლოთ გამოთვლების ჩატარება მათ. But these were people from previous ages. They're in their reality is like that, but in our reality is different. თუმცა ეს ხალხი წინა პერიოდებში ცხოვრობდნენ, საუკუნეებზეც ავიწახი, წინა ერებში ცხოვრობდნენ და მათი ერის განმავლობაში ამ დედამიწას მსგავსი ის ქონდა. Yeah, so they also live on Earth, but for them, the planet is much bigger. It is connected by land to other planets. You can walk and go to other planets. There are, connections and so on. We can't access any of this. მათ სამყაროში ჩვენი თუმცა იგივე პლანეტაზეა საუბარი, უფრო დიდი განზომილების არის ეს ჩვენი პლანეტა, აქვს საფეხმავლო, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი ბილიკები სხვა პლანეტებთან, სადაც გასვლა შეუძლია თავისუფლად. ჩვენ დღეს ეს საერთოდ არ არის ჩვენს მოცემულობაში. So because their consciousness is higher, therefore they have access to a higher dimension. So even in our planet this applies, you see. და რადგანაც მათი ცნობიერება უფრო მაღალი დონის ჰქონდათ, უფრო მათი წვდომაც უფრო ფართო არეალს ფარავდა. ჩვენ დღეს აღარ გვეძლება მსგავსი. Okay, now I need to go. Thank you. უნდა დაგტოვოთ, დიდი მადლობა. მადლობა ძალიან დიდი, მაგარი იყო. Thank you very much. It was great. Chaitanya Chandra Dasa ki jai. Srila Prabhupada ki jai. Gaura Premanande. Haribo. So next week we can continue this discussion because it will be still the same topic. მომავალ კვირაშიც შეგვიძლია გავაგრძელოთ ეს დისკუსია, იმიტომ რომ საკითხი იგივე დარჩება, თემა იგივე იქნება. Hare Krishna. Gaura Premanande. Haribo. მადლობა სულ ყველას. Mailoba.